უტარდებოდა ან უტარდება თუ არა მიხელ სააკაშვილს ადეკვატური დიაგნოსტირება და მკურნალობა. Ეს იყო ერთ-ერთი შეკითხვა, რაც მიხელ სააკაშვილის ადვოკატებმა ცოტა ხნის წინ ამერიკელ პროფესორს ჯეიმს კობის დაუსვეს. Ექიმი ერთ-ერთი ბოლო უცხოელი ექსპერტია, ვინც სამედიცინო ექსპერტიზაშია ჩართული. Კობი ამბობს, რომ მისი დასკვნით სააკაშვილს არ უტარდება ადეკვატური მკურნალობა. Ამაში კი ის მისი თქმით ბოლო შედეგების ნახვის შემდეგ დარწმუნდა. Ამერიკელი ექიმი, ტრავმატოლოგი, ორთოპედი ამბობს, რომ გასინჯვისა ჩატარებული MRI-ის შედეგად დაადგინა, რომ მას აქვს ართრიტი მენჯბარძაყის სახსრებში. კობის თქმით, ეს შესაძლოა იყოს ტოქსიკური ზემოქმედების შედეგი. ვერცხლის წყალი არის ერთ-ერთი ის ელემენტი, რომელიც ჩვეულებრივ იწვევს ხოლმე სახსრების დაზიანებას, განაცხადა სხდომაზე. ექიმმა მიხელ სააკაშვილის სასჯელისგან გათავისუფლების ან გადავადების საქმეზე მეშვიდე სხდომა უკვე საათნახევარია მიმდინარეობს, რა ხდება ამ დროისთვის პროცესზე. Ქეთი ნადიბაიძისგან გავიგებთ, ქეთი გისმენთ. Ამერიკელმა ტრავმატოლოგმა სხდომაზე ჩვენება დაიწყო იმ ვითარების აღწერით, რაც დახვდა მაშინ, როდესაც იმყოფებოდა თბილისში, კლინიკა ვივამედში, მიხელ სააკაშვილის პალატაში. Მან აღნიშნა, რომ მიხელ სააკაშვილს ამ დროს უკვე აღარ შეეძლო დამოუკიდებლად გადაადგილება და ის იყენებდა დამხმარე საშუალებას. Ამის შემდეგ სხდომაზე ჩართვის, დისტანციური ჩართვის დროს მან დეტალურად ილაპარაკა მიხელ სააკაშვილის იმ დიაგნოზებზე, რომელიც უშუალოდ მის კვალიფიკაციას უკავშირდება, და ასახელა სამი ტიპის ქირურგიული ოპერაცია, რომელიც უახლეს მომავალში უნდა ჩაუტარდეს მიხელ სააკაშვილს. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც მან სხდომაზე განაცხადა, ის ვეღარ გაივლის. ეს არის ჯეიმს კობის გადაადგილებას ვეღარ შეძლებს, ასეთია ჯეიმს კობის სიტყვები, რომელიც მის ჩვენებაში თქვა ცოტა ხნის წინ სხდომათა დარბაზში. Რამ გამოიწვია დიაგნოზები? ჯეიმს კობი ამბობს, იმეორებს სხდომაზე, რომ ინტოქსიკაციას შესაძლოა გამოეწვია მსგავსი დიაგნოზები. ასევე მან ილაპარაკა იმის შესახებ ადვოკატების კითხვების საპასუხოდ, რომ გულყრებს და კუნჩხებს, რომელიც პერიოდულად ემართება პაციენტს, ასევე შეეძლო გარკვეული სახის დაზიანებების გამოწვევა, რაზეც მან საჯაროდ ილაპარაკა სხდომაზე, და ასევე აღნიშნა, რომ მან კისრის დაზიანება სავარაუდოდ მიიღო მაშინ, როდესაც რუსთავის ციხიდან გადაყავდა გლდანის ციხეში იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს საზოგადოება საჯაროდ იხილა. კადრებით გარდა ამისა, ჯეიმს კობი თავის დასკვნაშიც ამბობს, რომელიც გასაჯაროვებული არის უკვე და ასევე დღესაც სხდომაზე გაიმეორა, რომ მიხელ სააკაშვილის სხეულზე მან აღმოაჩინა და შეისწავლა ისეთი დაზიანებები, რომელიც მას უნახავს ნაწამები პაციენტების სხეულზე. ახსენა კლავაც ელექტროშოკი და თქვა, რომ მხრის დისლოკაცია, იგივე ამოვარდნილობა, რომელიც მან დააფიქსირა მიხელ სააკაშვილის დიაგნოზებს შორის დათვარიელების და კვლევის შედეგად, შესაძლოა გამოწვეული ყოფილიყო სწორედ აქედან. ამას გამოიწვია პაინტენციური სამსახურის წარმომადგენლების უკმაყოფილება, რომლებაც შეკითხვები დაუსვეს სწორედ აი ამ მიმართულებით, მათ შორის ელექტროშოკის გამოყენების მიმართულებით, და შეკითხვების დროს ერთგვარი განმარტებაც გაკეთდა პაინტენციური სამსახურის წარმომადგენლების მხრიდან, რომ უწყება არ იყენებს ელექტროშოკებს პატიმრებთან მიმართებაში და ამას კანონი არეგულირებს. მიხეილ სააკაშვილს ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემები აქვს. მათ შორის კი კისრის და მარცხენა მხრის სახსრის პრობლემა არის ყველაზე სერიოზული და მტკივნეული. მას სჭირდება ქირურგიული ოპერაცია კისერზე და მარცხენა მხრის სახსარზე, ასევე ქირურგიული ოპერაცია მარცხენა მეჯბარძაყის სახსარზე. თუ ეს ოპერაციები დროულად არ ჩატარდება, ეს კიდევ უფრო დაამძიმებს მის მდგომარეობას და სააკაშვილის სიარულს ვერ შეძლებს. ის დაზიანებები, რაც მას გააჩნია დღეს, შესაძლებელია თუ არა აი ამ კრუჩხვების დროს ჰქონდეს მიღებული. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ გულყრებს და კრუნჩხვებს ამ ტიპის დაზიანების გამოწვევა შეუძლია. ეს დაზიანებები თუ შეიძლება გითხრას, რითი არის გამოწვეული? აი მისთვის კისრის დაზიანება მაშინ მოხდა, როდესაც ის ციხის სამედიცინო დაწესებულებაში მეტად უცნაური და შეუსაბამო ფორმით გადახავდათ. ამ წუთებში ჯეიმს კობისთვის შეკითხვების დასმას აგრძელებენ პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლები. მათ შეკითხვებს აპროტესტებენ ადვოკატები, რომლებიც ამბობენ, რომ კითხვები ისმება პენიტენციური სამსახურის წარმომადგენლების მხრიდან იმ დოკუმენტებიდან, რომელიც საქმეში საერთოდ არ დევს და რომელიც მათთვის ხელმისაწვდომიც კი არ არის, ამიტომ მათთვის გაუგებარია, რა სამედიცინო დოკუმენტაციიდან უსვამენ კითხვებს ჯეიმს კობის სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები. გამოკითხვა ამ წუთებში გრძელდება დისტანციურ რეჟიმში, გარდა ამისა
advocatებმა მოწმის დაკითხვის დაწყებამდე სასამართლოსგან მოითხოვეს ამ პროცესის და მთლიანად ამ საქმის სწრაფი ტემპით წაყვანა, რადგან მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობა ყოველდღიურად უფრო მძიმდება. Михаил Саакашвилтан, садац мам дацела миси хелит ганцхадеба пенденциус самсахури саказе, вход гадамоквано 17 январ сакалако сасамартлоши процессе, пирадат физикурат ар миигвонен, машин процессис гагзелеба мохтес, ром ар гаджиерудес, тунца шемдгомис томиствис 20 янвриствис коа витхос физикурат дастреба сасамартло дарбаши. Саакашвилс акс сурили миигос сасамартло процессши да амашиц да сва процессевшиц моноцилоба, тунца жантолобис гомареба мас хелс ар აძლევს და ეს არის კიდევ ერთ-ერთი მყარი მტკიცებულება იმისა, რომ იგი სასჯელს ვერ ხდის. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ხელს უშლის მას სასჯელის მოხდაში. ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ვეღარ იქნება. მე გუშინ პირადად რომ ნახე, ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. ფაქტიურად კომუნიკაციაც კი გამიჭირდა და ამიტომ რაღაც რეჟიმი უნდა შევცვალოთ. მესმის რომ კი ბატონო კითხვები გვაქვს, ჩვენ შევიზღუდავთ თავს და ერთთან ხარემას ძირითადი მნიშვნელოვანი კითხვები ჩვენ გვინდა რომ დაჩქარდეს პროცესი. თუ ნახეთ გუშინ მედიაში თითქმის ყველა არზე გაჟღერდა, რომ ევროკავშირის წარმომადგენელი შეხვდა 4 საპარლამენტო ფრაქციას და დაფიქსირდა ყველგან ერთი და იგივე მოთხოვნა, რომ სასამართლო პროცესი იქნეს დაჩქარებული და იყოს ძალიან ეფექტურად წარმართული. ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება რჩება ასეთი შტაბეშტილება, რომ უჭიანებდება ამ პროცესის განხილვა და ბუნებრივია საჭიროა დაუყოვნებლივ ისეთი შეთანხმების მიღწევა მხარეებს შორის, რომელიც უზრუნველყოს სწრაფ და ეფექტიან მარცხებლების განხორციელებას, ნაწილობრივ შეიძლება ითქვას. Ეს წუთიას სხდომაზე გამოცხადდა შესვენება, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველი მოწმის გამოკითხვა არის დასრულებული. თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე იმყოფება ცენტრ ემპათიას ხელმძღვანელი მარიამ ჯიშკარიანი და სწორედ ის იქნება მეორე მოწმე. საზოგადოებამ კარგად იცის ემპათიას მიერ გასაჯაროვებული დასკვნა, რომ სადაც საკმაოდ კრიტიკულად არის შეფასებული მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ლაპარაკი ამ დასკვნაში არაერთ დიაგნოზზე და ახლა სავარაუდოდ მარიამ ჯიშკარიანი ამ დასკვნის შესახებ და დიაგნოზების დეტალების შესახებ ილაპარაკებს უკვე. Tomata darbaşı mutmi statusit.